არის აუცილებელი, მაგრამ ეს ვერ აღმოფხვრის იმ პრობლემას, რომ დღეს არ არის პოლიტიკური ნება იმის, რომ პოლიცია არ იყოს პოლიტიზირებული, ის არ ებრძოდეს განსხვავებულ აზრს და ამისთვის არ იყენებდეს მანკიერ პრაქტიკებს. ხო, თუ საუბრობთ იმაზე, რომ წარსულში ეს ასე ხდებოდა, ბოდიში მომითხოვია ხო მართლა? ხო, ემიჯნებით ამ წარსულს. ხო, ემიჯნებით ამ წარსულს. ხო, ემიჯნებით ამ წარსულს. თქვენ ინკვიზიციაზე არ ვარ, თქვენ ინკვიზიციაზე არ ვარ აღმოსული. აქ ვარ მოსული იმისთვის, რომ გადავწყვიტო პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ ახალგაზრდას ადარდებს. ასე რომ ძალიან გთხოვთ, აიღოთ პასუხისმგებლობა და თქვათ ის, რომ რეალურად ხელისუფლებამ უნდა შეცვალოს თავის დამოკიდებულება. აღარ უნდა დევნოს განცხავებული აზრის ადამიანი. ემიჯნებით ამ წარსულს. არ პასუხობთ. არა, კითხვა მაქვს. კითხვა მაქვს, თქვენ ემიჯნებით ამ წარსულს? ბატონ ლევან, მე არ ვარ აქ თქვენს ინკვიზიციაზე, ძალიან დიდი ბოდიში. თუ გნებავთ წარსულზე, მათ შორის წარმატებაზე, ისევე როგორც უარყოფით მხარეებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, მე სიამოვნებით ვისაუბრები თქვენთან. მადლობა, ეს ძალიან ბევრი მაქვს სათქო, მაგრამ მე მგონი ეს სხვა გადაცემაში განვაგრძოთ ხალიანები.